მოგესალმებით, ეს არის პირდაპირი ეთერი და მე მისი წამყვანი პირდაპირი ეთერი. დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი არის ჩელე. გამარჯობა ჩელე. შეიძლება ფოთიხობის სენაკის წარმომადგენლებისთვის ის არის როგორც ბორის ყურვა, მაგრამ ჩვენთვის ყველასთვის არის ჩელე. როგორ ხარ? კარგი ჯენ. მადლობა, კარგად. მიხარია რომ ჩემი სტუმარი ხარ? მეც მიხარია რომ მომიწვია. შეიძლება ახლა რაღაც ახალი ახალ ამპლუაში ვართ კოლეგები წამყვანების როლში და რაღაც ეგონოს რო ვერძე სტუდიიდან განმოპატიჟება, იდეაში სკამები გავცვალეთ. იქიდან როგორია? სინამდვილეში იგივე სტუდია. ის სავარძელი როგორია? შეიცვალა რომე? არა, ის მირჩევნია, იმიტომ რომ აქეთ ამხრიდან უფრო ლამაზი. კარგი პროფილი. ის კარგია. კარგი. ჩვენი გადაცემის ფორმატი არის ბლიც ინტერვიუ. მე რაღაც წინადადების დასაწყის გავაჟღერებ და შენ მინდა რომ მომეხმარო წინადადების დასასრულში და დანარჩენში ყველაფერს თავისუფალი ხარ. სულ ორაზროვანი იყო შეკითხვა, მე არ ჩავერევე არაფრის განმარტებაში. ჩემთვის მთავარი მიზანი არის ის, შენ როგორ გაიგებს ზოგადად ამას და რასაც მეტყვი. დავიწყოთ. კი ბატონო. ბრაზდები როცა? ხო, მაგაზე მარტივობას ვხვი, ბრაზდები როცა რაღაცას ვიხუმრებ და მე ამ ხუმრობის ახსნა მიწევს. თან ვიცი რომ ხუმრობას ასაცილოა, ვიცი რომ რაღაც ძალიან ბევრი ადამიანმა გაიგო, მაგრამ მაინც გამოჩნდებიან ისეთი ადამიანები, რომლებსაც უნდა აუხსნა, ჯერის უნდა აუხსნა რომ იხუმრე და მე როცა ამას ეტყვი, აა ეს ხუმრობა, ხო რაღაც რო გიტყვარ, მე ის უნდა აუხსნა რომ რაში მდგომარეობს ხუმრობა და ნუ საბოლოო ჯამში იქამდე მიდიხართ რომ გეუბნებიან რომ არ გაეცინათ და მოსულა, მაგრამ ძირითადად იმაზე გეკამათებიან რომ აი ეს სინამდვილეში ესე არ არის, ეს ცოტა სხვანაირად არის და შენ ამ დროს უხსნი რომ არა მეგობარებო, უბრალოდ ხუმრობა რაღაც სადოქტორო ნაშრომი არ არის და რაღაცა, ნუ ამაზე კამათი ზაბავს ხოლმე ყველაზე ხშირად და ყველაზე ხშირად ამაზე ბრაზდები. ის შენ ზოგადად სპეციფიური ჰუმორი გაქვს, მე ძალიან მიყვარს და მე მართლა ძალიან მიყვარს, შეიძლება მე მგონი არც ერთი სტატუსი არ მაქვს გამოტოვებული, მაგრამ მე ისმის რომ მაგის ახსნა გიწევს. მიჭირს გავიგო. ხო, მიჭირს გავიგო ადამიანების, რომლებიც ამბობენ რომ აპოლიტიკურები არიან. ну ზოგადად ძალიან ბევრი რაღაცის გაგება მიჭირს, მაგრამ ასეთი ადამიანების მით უმეტეს არ მესმის, როცა განსაკუთრებით ეს ტიპები რაღაც პრობლემებზე გელაპარაკებიან, მე უცებ შეეკითხები რა აი შენი გზა რაღაც პრობლემების გადაჭრის ვისკენ ხარ ან პოლიტიკურ კომპასზე სადღა და უცებ აპაპაპ მე ეს აპოლიტიკური ვარ, აპარტიული ვარ, მაგაში არ ვერევ და ну თავიდან გიმტკიცებდა რომ რეალურად ეს რაღაცა მასეც მოქმედებს და საბოლოო ჯამში გიმტკიცებს რომ აპოლიტიკურია და ფეხებზე კიდე ყველაფერი არ არის და პრობლემის რაც RCS მის და გამოსორება უნდა. აქტივიზატორი არის. ხო, აქტივიზატორი არის პროექტი, რომლითაც ალბათ დავიწყე რაღაც ჩემი მოღვაწეობა თავისუფლების გავრცელების სფეროში. აქტივიზატორი, ну კონკრეტულად კარგად რა არის, მეც არ ვიცი, ალბათ პლატფორმა არის, უბრალოდ ესე იყო, რომ სადღაც საზღვარგარეთ როცა ჩავდიოდით ხოლმე რაღაც კონფერენციებზე, იქ ჩემ თავს ეგრე აცნობდნენ, რომ ეს არის ო ტიპი, რომელსაც ერთადერთი ლიბერტარიანული მიმფეიჯი აქვს საქართველოსში და რაღაც ეგრე შეერჩა, რომ მე ვარ ტიპი, რომელსაც ერთადერთი ლიბერტარიანული მიმფეიჯი ჰქონდა. Ну, თუმცა ეხლა სხვებიც არიან, მაგრამ ადრე ეგრე იყო და რაც შვილივით უყურებ აქტივიზატორს, კარგი პროექტია ჩემი აზრით. პატარა დასთან ერთად. ხო, პატარა დასთან ერთად სიამონებით წავიდოდი სამოგზაუროდ ალბათ სადმე. სტუდენტობისას მიყვარდა. სტუდენტობისას მიყვარდა სესხების აღება, რომელსაც შემდეგ რამოდენიმე წლის განმავლობაში ფარავდი. არ ვიცი, სტუდენტობისას ბევრი რამე მიყვარდა, თან ეხა მგონია რომ ეხა სტუდენტი აღარ ვარ უკვე 2 წელია, მაგრამ ცხოვრების სტილი დიდად არ შემიცვლია. ლექციებზე სიარული არც მაშინ მიყვარდა და პრინციპში ეხლა ხომ მით უმეტეს არ დავდივარ და ну რა ვიცი, სტუდენტობისას უბრალოდ იგივე რაღაცები მიყვარდა, რაც ეხლა მგონი. მე და იუმორი. მე და იუმორი ხანდახან მეგობრობთ, მაგრამ ხანდახან ჩულობთ ხოლმე. მაგრამ გონია რომ ხანდახან გაბრაზებს. ხანდახან ის ადამიანები მაბრაზებს, ვინც იუმორთან არ მეგობრობს, მაგრამ ხო, მე და იუმორი რაღაც ფლაც მაკაცები შეიძლება არ ვართ, მაგრამ კარგი მეგობრები ვართ. იმიტომ რომ იმიტომ რომ სხვანაირად არ ვიცი როგორ უნდა ვაკეთო რაღაცები. ასე რაღაცას იმიტომ ვაკეთებ, რომ უბრალოდ სხვა გზას ვერ ხედავ, ან ხედავ და მგონია რომ არასწორია და რაც სწორია, ჩემი აზრით, ყოველ შემთხვევაში მაგის კეთება მიწევს. ყველაზე კომფორტულად ვარ როცა? ყველაზე კომფორტულად ვარ როცა სახლში ვარ, მარტო, საქმე არაფერი მაქვს და შემიძლია რაც მინდა ის ჩამო და თან რაღაც ფილმებს უყურო. ვერასდროს ვიფიქრებდი თუ? ვერასდროს ვიფიქრებდი თუ 25 წლის ასაკში ფოთიხობის ენაკის მაჟორიტარობის კანდიდატი ვიქნებოდი და ეს იქნებოდა არჩევნები, როცა პარლამენტში მარტო სამთავრობო პარტია შევიდა და გააყალიბეს, ან პირველივე არჩევნებს რო გამიყალბებდნენ, ვერასდროს ვიფიქრებდი.
თავდაუჯერებელი ვარ მაშინ? თავდაუჯერებელი ხშირად ვარ ხოლმე, მაგრამ ანუ ძირითადად როცა მარტო მიწევს ხოლმე რაღაცების მткиცება, მაშინ ვარ თავდაუჯერებელი. ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაც უკან ვიხევ ხოლმე, მაგრამ თავდაჯერებას ყოველთვის მატებენ ადამიანები, რომლებიც ფიქრობ, რომ ჩემნაირად ხედავ, ჩემნაირად უყურებენ რაღაცებს და თან კარგი ტიპები არიან. თავისუფალ დროს თავისუფალ დროს ეხა ძალიან ცოტა თავისუფალი დრო მქს, მაგრამ როცა მაქვს ძირითადად ვცდილობ, რომ რაღაც ისეთი გავაკეთო, რასაც არ ვინერებ. ანუ ადრე ვიდეო თამაშები მომწონა ძალიან, მაგრამ ეხა ვცდილობ, რომ თავისუფალ დროს ისეთი რაღაცები წავიკითხო, რაც ან ჩემს სამსახურს, ან ჩემს საქმიანობას არ უკავშირდება და უბრალოდ რაღაც ცოდნებს მომცემს ისეს, რაც მე მუშაობაში შეიძლება მაგალითად არ დამჭირდეს. მაწუხებსო ცუდი ნივთიერებათაც ლამაქ. Და სწორედ ყავს მეგობარი, რომელიც ჩემზე მეც ჭამს და საერთოდ არ სუქდება და მე თუ იმისაც მეოთხეც მაინც შევჭამ, მე სუქდები და ეს მაწუხებს. ხო, იქ ჩემი პრობლემაც რა. თავს ვარიდებ. ხო, თავს ვარიდებ ტოქსიკურ ადამიანებს. ადრე ძალიან მომწონა კამათი, ნუ პრინციპში კამათი ეხლაც მომწონს, მაგრამ შევნიშნე, რომ ეხლა ძალიან მომრავლდნენ ადამიანები, რომლებიც რაღაცას გეტყვიან და შემდეგ შენთან კამათში არ შემოდიან. უბრალოდ რაღაც ისეთ სტეითმენტს იყალიბებენ, თავიდანვე ხვდები, რომ იდიოტურია და ძალიან გინდა, რომ ეკამათო, რომ დაუმტკიცო, რომ შენ ხარ მართალი ის მტყუანია, მაგრამ უბრალოდ მიდიან და ეგეთი ტიპები მიგონია ტოქსიკურებენ, რასაც ლაპარაკონ იმაზე, რომ პასუხს არ აგებენ და ვცდილობ, რომ ეგეთ ტიპებს მაქსიმალურად მოვერიდო. მარტივია. მარტივია ღომისჭამ. გაკეთება ცოტა რთულია. მაგრამ მე გაკეთებას ვიცავ, ბევრი რამე არის მარტივი. ბევრი რამე არის მარტივი და ჩემი აზრით მარტივია რაღაცების გამარტივება. მარტივია, როცა რაღაცას გაჩვენებენ და ცდილობ, რომ გაამარტიო. თუ ეს გამოგდის, მე შენთვის ყველაფერი მარტივია. მთავარია კონცეფტს მიხვდე, რაღაცები როგორ გაამარტიო, რთული სიტყვები, ადვილ კონსტრუქციად როგორ გადააქციო. არ გაბურბი ვარ. პასუხის გაბურბის. იმიტომ რომ ხშირად როცა პასუხისგებლობა მქონია, სულ კარგი რაღაც მოქონდა ამ პასუხისგებლობას, იმას რომ თავი დავანებოთ, რომ სტრესი და ათასი საქმე იყო, ყოველთვის პასუხისგებლობას კარგი რაღაცები მოაქვს და კარგია თუ არ გაიქცევ. ბარემ თემატურად რო გავაგრძელოთ, ჩემთვის პასუხისგებლობა ნიშნავს. ჩემთვის პასუხისგებლობა ნიშნავს, რომ აბარია საქმე, რომელსაც თუ ვერ გავაკეთებ, ну, მანდ მე შეიძლება რამოდენიმე ვარიანტი იყოს, აი მაგალითად, საქმეს თუ ვერ გავაკეთებ, მეჩხუბები არა, პასუხისგებელი მე ვიქნები და რაღაც რო გაფუჭდება ეს ჩემს მეც დამაწევა, ну, შეიძლება პირდაპირ რაღაც ფინანსურად არ დამაწევს, მაგრამ ვიღაც ადამიანები არსებობენ, რომლებსაც შეიძლება ამ პასუხისგებლობის თავის არიდებით, ამ ფეხებზე დაკიდებით, ან ამ საქმის თუ დაჩესულებით, იმედი გაუცრუო და ყველაზე მეტად აი ესეთ რაღაცები მაშინ. სისტემა მასწავლა. ხო, სისტემა მასწავლა, რომ თავი არ უნდა დაუხარო სისტემას. ყველაზე კარგი გაკვეთილი რაც ამ სისტემამ მომცა არის ეს, იმიტომ რომ აი ეს სისტემა არის გველივით, მარშრუმელა გველივით და მარშრუმელა გველს აქვს ძალიან კარგი სქემა, როგორ დააღჩოს თავისი მსხვერპლი. მსხვერპლი ნებისმიერი ამოსუნ თქვის დროს მისი ფილტვების გარემო ეს მოცულობა უფრო პატარავდება და შესაბამისად გველი უფრო მეტს უჭერს რა და ნებისმიერ შემთხვევაში ეს სისტემა ასე არის, რამდენი თავს დაუხრი, რამდენი ერთნაირიც უკან გადადგამ, ის კედელი, რომელიც სისტემას და ადამიანებს შორის არის, ეგრევე გადმოიწევა შენკენ და ისევ შენ სხვირი წინ იქნება. არ მინდა მივეჩვიო იმას, რომ ჩემ გასაკეთებელ საქმეს ხანდახან ვიღაცები აკეთებენ და მინდა, რომ ჩემი გასაკეთებელი ასე არის და რა სწორი მგონია, აი გავდგე და თავიდან ბოლომდე მივაკეთო. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ვიღაცის დახმარება არ მივიღო, მაგრამ მაინც მინდა, რომ ჩემი გასაკეთებელი მივაკეთო თავიდან ბოლომდე. რუტინად მექცა დილით ადრე გაგვიძება, რაც ძალიან ძაბავს. იმიტომ ხარ არ ადრე იძინებ კომენდანტის გამო. ხო, არ კომენდანტის გამო მაინც არ ვიძინებ ადრე, თან ეხლა რაღაც ძილის პრობლემა მაქვს ამ ბოლო დროს და ნუ ადრე გაგვიძება რუტინა, ეგ უკვე ძალიან ნერვიულს იმშლის. ნუ კარგი იქნებოდა ცოტა გვინა რომ ვიგვიძებდე, ჩემი უფროსი თუ უყურებს ამას. მაგალითად 12-ზე. გასაგებია. ბედნიერებისთვის? ხო, ბედნიერებისთვის, ჩემი ბედნიერებისთვის საჭიროა, რომ კიდე ვიღაც ტიპები იყვნენ ბედნიერები, ვინც ჩემი ახლობელია მაგალითად და ისე ზოგადად არ ვიცი ხოლმე ადამიანის ბედნიერებას რა ანიჭებს, იმიტომ რომ იმდენად განსხვავებული ტიპები მინახავს, მგონია რომ ბედნიერება არის ყველაზე ინდივიდუალური რაღაცა, რაც შეიძლება ტიპს კონდეს. ვიღაცემი ამ მომენტში თავისუფლება გჭირდება ბედნიერებისთვის, ვიღაცამ შეიძლება თქოს, რომ ბევრი ფული ან რაღაც დიდება, მაგრამ სინამდვილეში ერთია, რომ კაცმა არის ის ბედნიერების რა გინდა, მარტო შენ შეიძლება ის იცოდე და
бедняга შეიძლება განიჭერდეს ათასნაირი უბედურება. Მონა ადამიანი შეიძლება უბედნიერი იყოს და რაღაც ყველაზე მდიდარი, ცნობილი, კარგი, სიმპათიური ტიპი შეიძლება ძალიან უბედური იყოს და ძალიან ინდივიდუალურია უბრალოდ ყველა ადამიანი ფიქრობ, რომ თავისი ბედნიერებისთვის ატრაკებს და თავისი ბედნიერებისთვის აკეთებს რამეს თუ აკეთებს და ისეთი ტიპი, რომელიც დაამუღამებს მისთვის მართლა რა არის ბედნიერება და თავის ბრძოლას და სიარულს აკეთებს მიმართავს, მგონია, რომ იმის მიუღწევლად და შეიძლება უკვე ბედნიერად ჩავთავოთ, ну, რა თქმა უნდა, ჩემი გადასახედი. Ეს იყო სულ ჩვენი ბლიც შეკითხვები და ერთ არა ბლიც დაგეცვა, მაინტერესებს შენი მომავალი გეგმები პოლიტიკურ რაღაც კონტექსში, რა საპირებ, ან რაღაც თუ რის თქმა შენ შეგიძლია და რის თქმა გინდა, რა გეგმები გაქვს და შენ რას, რა მოლოდინები გაქვს ზოგადად, რა საპირებ. ჩემი პოლიტიკური მომავალი დიდწილად, რა თქმა უნდა, დაკავშირებული ამ პარტიასთან, გირჩთან არის დაკავშირებული. Ар вичи დაუჯდებით ალბათ და ეხლა ზოგადად ისეთ სიტუაცია რომ ყველა ფრუსტრირებულია, ყველამ რაღაც არის ის საიწავიდეს ადამიანები, ზოგადად ამომრჩეველიც ვერ აფასებს სიტუაციას კარგად, ოპოზიციას ოპოზიცია ვერ ვაშკაცობს და ზოგადად ხალხში ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩეველიც კი იმას ამბობს რომ ოპოზიცია თავის საქმეს კარგად ვერ აკეთებს და მგონია რომ ჩემი პოლიტიკური მომავალი თუ მინდა რომ საერთოდ პოლიტიკაში მომავალი მქონდეს, რაღაცეებში უნდა ვივაშკაცო და მაგას ვაპირებ ამ პარტიასთან ერთად. Исурвоб წარმატებებს ჩვენთან ერთად. Ეს იყო ჩვენი გადაცემა. მიდი მადლობა რომ გიყურეთ. ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით ერთ კვირაში. მე ხუჩობოთ.